Salmebit, obiectivist, pierda pereterșie, gadet sema socialuri aspecte. Mi var jurnalist Ilika Kvartsxova, da ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა, სასულიერო პირების როლი, საზოგადოებრივ და პოლიტიკურ პროცესებში. Sănă mușvalod temăză gada vădodat, mă mi-da asti ținăstu qoba gava gătă da rămdăni mesit qotkva sekularizmis termitan dakavșirebit. Secularism, როგორც termeni ჩნდება მე-19 საუკუნეში, თავდაპირველად ფილოსოფიაში, შემდეგ სოციოლოგიაში და ბოლოს თეოლოგიაში იმკვიდრებს. Ის როგორც ტერმინი, როგორც ამბობენ, იყო სახელმწიფოებრივი იდეური პროგრამა, რომელიც გულისხმობს religiei, gavlenis, șezgudvas, mosahleobaze, საზოგადოებაზე, სკოლებზე, მეცნიერებაზე, თუ ცალკეულ ინდივიდებზე. Secularul e ჭარბობს მსოფლიო მასშტაბით, თუმცა არის არასეკულარული ქვეყნები, ისინია ირანი და საუდის არაბეთი. Მე მინდა გაგეცნოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები, რომლებიც ამ და სხვა თემებზე ისაუბრებენ. Ისინი არიან მამა თეოდორე გაგნიძე, გიგნაძე უკაცრავად და დეკანოზი ლევან მათეშვილი, ისტორიკოსი. Დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, მოგესალმებით. Გილოცავთ პეტრე პავლოვის დღესასწაულს თქვენ და ჩვენს მაყურებელს, რადიომსმენელებს, უფალი გწყალობდეს. Თუ შეიძლება, რომ განგვიმარტოთ secularismist termini, dar muki de bule, barogoria, religiis, am termini sedmi. La Gevastan, es cam saharista, raval, mhriv interpretația sa armoidhus. Es aris saero, girebule bebi, desacralizirebuli, anu, ogvari sicimidis, religiuri, azonebis, tu eclesiuri, cnobelebis, moșoreba, ta, ajam guari damokidebulebis, ciamokalibeba, da katareba rogurts saero politica și sagamatul politica și tu, schoada, schoa. Tavis tavat, es gamiciuna rom, sa eclesio, da religiuri, da saero, martulebebisa, მიღებული არის კონსტიტუციურითაც და შეთანხმებული არის იგივე კონკორდანტის მუხლების მხრივაც. Და ამაში პრობლემა თავის მხრივ არც არსებობს და ქაღალზე არც არის, მაგრამ თავისი იდეური შინაარსობრივი დამოკიდებულებით ეს იგივე სეკულარული სამყარო, საერო სამყარო, რომელიც მიისწრაფის დესაკრალიზაციისკენ, თავის მხრივ ნეიტრალური არ არის და ასე ვთქვათ პარტიტულ საწყისებზე არ მოქმედებს, ესე ვთქვათ, რელიგიურთან ერთად. Თავის მხრივ ეს სეკულარული სამყარო, ეს აგრესიული სამყარო არის მიმართული რელიგიური სამყაროს მიმართ. Არა ზოგადად აგრესიული, ამეთ რელიგიური სამყაროს მიმართ აგრესიული არის და ცდილობს, რომ ამგვარი იდეები, ამგვარი, ესე ვთქვათ, დესაკრალიზაცია შეაღწიოს თვით ეკლესიის სტრუქტურებში. Და ეს სხვაშორის წამატებითაც ხორციელდება. Ertis hri. Holo, meores hri, tanamidrove sekulauri gakeba, es sva raperi aris, da efuzneba imas, rats aris, ega zodebuli postmodernistuli azrovneba. Anu ra azrovneba es. Es aris paseulobebis, raghilebulebebis arsebobs, akamde go shemtkhovashi arsebobda, skhreva. Ar არსებობს ფასეულობა და ნებისმიერი ფასეულობა არის ის, რაც თითოეულ ინდივიდს, ადამიანს მიაჩნია ფასეულობა. Ანუ ავტორიტეტების ფასეულობების მსხვრევა სწორედ არის ის იდეოლოგია, რასაც ეფუძნება სეკულარული სამყარო და თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ეს სეკულარული სამყაროს მისაღებიც არის და ადვილიც არის ზოგადად ადამიანთან ურთიერთობისთვის. Კვლევარების ინფორმაციით, საქართველო არც სეკულარულ ღირებულებებზეა დაფუძნებული და არც ტრადიციულზე, სადღაც ამათ შორის არის, ესე რა თქვა. Პრინციპში, იდეაში, მე ერთ საიდუმლოს გაგანდობთ, რომელიც ყოველთვის ცნობილია, პრინციპში აბსოლუტურად სეკულარული სამყარო დედამიწის უგზე შეულებელია, რომ არსებობდეს.
შეუძლებ ადამიანური ბუნებიდან გამომდინარე ადამიანი არის სხორცის და სულის ერთობა, ასე შექმნა ადამიანი ღმერთმა და შესაბამისად რელიგიური ან სულიერ მოთხოვნილებები ყველა ადამიანს ყველა დროში ექნება. მნიშვნელობა არ აქვს ახლაპარაკა ეს რომელი ჭეშმარიტი, რომელი არ ჭეშმარიტი. მოთხოვნილება ადამიანს სულიერი განცდისა, სულიერი ემოციური სამყაროს არსებობისა და ამაში რეალიზებისა ყოველთვის ექნება. ამიტომ აბსოლუტურად სეკულარული, ისე ვთქვათ, გარემო არც არსებობს ახლა მით უმეტეს და არც არასდროს არ იქნება. შეუძლებელი არის. სხვა ამბავი არის თუ ჭეშმარიტი ადეკვატური აღქმა სულიერ სამყაროში როგორი იქნება, მაგრამ ზოგადად რომ სეკულარული აბსოლუტურად იყოს, გამორიცხული არის. ამას ვეძახით უბრალოდ და ეს ხელოვნური ტერმინები არის შეიძლება ითქვას და ასე ყოფთ ხომ, მაგრამ იდეაში სტერილურად, ესე ვთქვათ, სეკულარული სამყარო გამორიცხული რომ დედამიწაზე არსებობდეს ადამიანის ბუნებიდან გამომდინარე. Tu știi, vă scoate măză, gata, vedeți. Mă mindea, reții, vă laconuret, ca eu sunt tot ce e în secolul istoria, gulis obratul să-ți resit religii, sroli, sacartoloși. Da, la gata concretul, tu cât nici nu l-a ni pacte, pismul cu anatu și ghidliet, rucăți religie, gadam, scoate, situ autcom, sahan, țipos, arsebobis, tot să-ți resit. Ai amcoare definiția religiei roli. Religia, am pus-o at cristianoba, certi roli, au pus dedamița ze, are atcoat localul at sahemții pe obriu donezi, am dedamița ze, certi roli, cu adamene bi mie, onez mai tamde, adamene bi canagutus, dat au istoriul samșovul și samul și dabunus. Schva, dar nici nu leva cristianoba, cristianul s-a zonat la eclesias, are apus. Sva ambavia, sva to este istoriu plastici, sva rugur șeit visa, ciuma halhma, cartel mahalhma. Tehr ciuma gusene, barom se vor ideologie, ciuma. Ideologie, ciuma, se iti aris. Uheși net coșnia, ciuma, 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 თქმას შეიძლება რა თქმა უნდა სასულიერო პირები მოერიდებს მაგრამ ისედაც ძალიან არასწორია შეიძლება ვიღაც ეს უფრო იმპერიულ ესე თქვა პოლიტიკისთვის დამახასიათებელი იყო სარწმუნოების იდეოლოგიურ კუთში კუთხით გამოყენება თორემ თუ ქართულ კონტექსში ავიღეთ მაინდამაინც არა ქართულ სივრცეს იდეოლოგია ნამდვილად არ ყოფილა რაზროს ქრისტიანო პირიქით როგორც ილია მართალი ამობს ქრისტე ჩვენთვის ეცვა ჯვარს ხოლო ქართველები ქრისტესთვის ეცვა ჯვარს მის ისტორიიდან გამომდინარე ეს არ იყო ამ იდეოლოგიის თუ ნამდვილად არსებობდა ჩვენი ისტორიის განმავლობაში უბრალოდ ხა თქმა უნდა მანკერი მხარეები ყოველთვის იყო და დღესაც არის ამაზე არ დავობთ ვოთ დამოკიდებულება რელიგიისა და რელიგიის როლი ადამიანებისა და სახელმწიფოში ეს არის პირველი იერარქიული მდგომარეობა ერთი პირველი ეს არის რომ ადამიანებმა შეიყვარონ ერთმანეთი და ღმერთი და ამ პროექტებით ისაგებონ და ასე განიხვდნენ, ხოლო მეორე არის, სწორედ რომ აქ დედამიწაზე ვართ და თუ ჩვენ აქ ვერ შევძლებთ ერთმანეთის სიყვარულს და ერთმანეთთან ურთიერთობის დალაგებას, რაც სახელმწიფოებრივი ურთიერთობებია უკვე, რა სამოქალაქო უფლებებია თუ გნებავთ, ამის დაძლევას თუ ვერ შევძლებთ, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ უზენაეს მარადიულ და ისტორიულ სამშობლოში მოქალაქეობასაც ვერ შევძლებთ. Ამიტომ რელიგიის როლი ამ გაგებით, ამ კუთხით და რა თქვა სხვა ესე თქვა იდეოლოგიური თუ პოლიტიკური მიზნებით, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის და საარსებოთაც მნიშვნელოვანი არის და ადამიანები, ქართველი ხალხი ისტორიულ ჭრილში ამას მეტნაკლებობით შეიძლება ითქვას აღასრულებდა მართალი პოზიციიდან გამომდინარე. Sociologების, თანამედროვე სოციოლოგების, სოციოლოგების თუ მივენდობით მათ კვლევას, თანამედროვე მორწმუნე აღარ ირჩევს რელიგიას საყოველთაო ჭეშმარიტების გამო, არამედ რაღაც საკუთარი თავის პოვნის, მისი იდენტიფიკაციის მიზნით და შეხეთშორის ის არ ახვევს თურმე ქვეყნების სოციოლოგების კულირებას, ის არ ახვევს თავის რელიგიურ შეხედულებას სხვას, თუმცა ამავდროულად როდესაც დგება საკითხი მისი თქვათ უარყოფითი კრიტიკული თვალსაზრისით ის აუცილებლად ეკამათება თავის ოპონენტს. Აი რა სიტყვით თანამედროვე მორწმუნეებთან დაკავშირებით 21 საუკუნე, ну რა თქმა უნდა ღირებულებები გადაფასდა, დამოკიდებულებები შეიცვალა და ამას უბრალოდ სოციოლოგების კვლევიდან გამომდინარე თქვენი შეფასება. Sociologia ერთია, მაგრამ ადამიანის რელიგიური იდენტობა
და არჩევანი და წამსი ყოველთვის ერთი იყო, რაც კი ადამიანი არსებობს. Ეს არის, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური არჩევანია ცხადია და არა ისე ვთქვათ რაღაცა ჭეშმარიტია. ის ჭეშმარიტებამდე მისასვლელად ჭირდება ინდივიდუალური გააზრება. Ისე როგორც ჭეშმარიტებასთან, ასევე სულ ჭეშმარიტებასთანაც, მაგრამ ეს არის ინდივიდუალური გზა მორწმუნისა ყველა შემთხვევაში. არასდროს აყოფილა კოლექტიური აზროვნება, კოლექტიური ქვესნობიერი, როგორც ფსიქოლოგიაში არის, რელიგიასთან მიმართებაში. ყოველთვის, ანუ აქ ახალი რაღაცა ამერიკა რაღმა უჩვენებს სოციოლოგებს, ასე იყო ყოველთვის, რაც კი რელიგიური გააზრება არსებობს და რელიგიური ცნობიერება ადამიანში, კაცობრიობაში. მაგრამ ალბათ ამეთანხმებით, რომ 21 საუკუნეს ამ ევოლუციის გზაზე რაღაცა თავისებურები ახლავს, ანუ 21 საუკუნე მიმართულია უფრო სხვა ღირებულებებისკენ, ვიდრე სულიერი ღირებულებებისკენ. თუმცა არის კონკრეტული ქვეყნები, სადაც ეს მეტნაკლებობით გამოირჩევა. შეიძლება საკამათოა ეს, იმიტომ რომ 21 საუკუნე, ესე როგორ პირველ საუკუნეში, დამეწყვეთ პირველ საუკუნეში უფრო სხვა ღირებულებები იყო, ვიდრე 21 საუკუნეში. Მაგრამ მაშინაც და დღესაც ადამიანს თუ უნდა და ადამიანს კიდე როგორც აღნიშნე ყოველთვის აქვს მოთხოვნილება სულიერი ძიებისა და სულიერი ჭვეტისა, თუ ადამიანს უნდა და ეს ინდივიდუალური მე ამისკენ ისწრაფის, რა თქმა უნდა 21 საუკუნე კი და 21 რო იყოს, ამას მოახერხებს. Დრო არაფერშუაში ამ შემთხვევაში ხელისშემშლელი ფაქტორი არ არის, იმიტომ რომ ადამიანი, როგორც ადამიანი ღირებულება ადამიანის მუდმივად იგივე რჩება, სანამ სულ სამყარო არსებობს. Poeti rati amoglobeli ამბობს იმას, რომ საქართველო ქრისტიანობის კრიზის განიცდისო. Და ეს ისახება როგორც მოსახლეობაში, ასევე პოლიტიკურ პროცესებში და ზოგადად. რა ვთქვათ, ეთანხმებით ამას. Მე მესმის, რომ შეიძლება ვთქვათ, ეს არის ის, რაც შეიძლება აუცილებლად საყოველთაო უნდა იყოს ეს მოსაზრება, მაგრამ რადგან არსებობს ეს მოსაზრება, თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. განიცდის თუ არა რეალურად ქრისტიანობა კრიზის? ქრისტიანობა კრიზისს ნამდვილად არ განიცდის. ის ღირებულებები, რაც გაცხადებული იყო 2000 წლის წინ და ახლობებით, ისევის ღირებულება და ღირებულებები არ ცვდება. Вот ადამიანების დამოკიდებულება ამ ღირებულების მიმართ იცვლება ხოლმე, თორე ეს ღირებულები მარადიულია, როგორც ღმერთია მარადიული. Თუ ამგაგებით არის კრიზისი, ეს კრიზისი არ არის. ხოლო თუ ადამიანებთან მიმართებაში, თუ ადამიანები არ არიან მოწოდების სიმაღლეზე, ქრისტიანობის გულისხმობ, ესეც არ არის ახალი, იმიტომ რომ ყოველთვის ქრისტიანობის დაფუძნებიდანვე ყოველთვის ცდილობა იყო ბოროტიძალის გავლენით და ადამიანების არასწორად მოაზროვნე და თუ ქვე სხვადასხვა მოტივებით მოაზროვნე ადამიანების ცდილობა იყო, რომ ეკლესიურ წიაღში ათქვებისა და გარევისა. კი ბატონო, ამ გაგებით თუ ეს კრიზისი არის და კრიზისულია, ამგვარ სტრესულ და კრიზისულ მდგომარეობაში ქრისტიანული ეკლესია 2000 წლის განმავლობაში სულ არსებობს. ანუ ეს არის დედამიწაზე არსებული ეკლესიის მდგომარეობა. ეს არის მებრძოლი, არა გამარჯვებული ადამიანების პოზიცია არის, რომ ბოროტსას ძლია კეთილმა, არა ამ პოზიციის მდგომარეობა არის, არამედ აი ამ ბრძოლაში ჩართული ადამიანების პოზიცია და ცხადია ეს კრიზისი არის. Da, ეს კრიზისი კიდე გიმეორებთ ყოველთვის იყო, იმიტომ რომ ჯერ დამთავრებულია არის ბრძოლა. გამარჯვება შეიძლება ადამიანმა, ანუ შედეგი შეიძლება მიაღწიოს, ეს დამთავრდება, როცა ადამიანი სასუფეველშია, მაშინ არის გამარჯვება. მოზეიმე ეკლესია ოთხსაც არის, მაგრამ დღეს დედამიწაზე სამ ეკლესია არსებობს. რა თქმა უნდა, კრიზისული და სტრესული მდგომარეობაში არის ყოველთვის. ამ გაგებით მართალი არის ეს პოეტი ცხადია, მაგრამ თუ კიდე სხვა გაგება აქვს და სხვა და მე ხვდები აგებაც ცხადია, ეს სხვა ამბავია კიდე, რა თქმა უნდა. მაგრამ კიდევ ერთ წელს დავუმატებ, აქ ის საუბრობს, არ მინდა მოგეჩვენოთ, რომ რაღაცა განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებ ამ პოეტზე, თუმცა ეს მოსაზრება ითქვა ერთ-ერთ მნიშვნელოვან კონფერენციაზე და ამიტომ ის ამბობს, რომ არამხოლოდ საზოგადოებასა და პოლიტიკაში არისო ეს პრობლემა, არამედ თვით ეკლესიაშიც კიო. გეთახმებით, ეკლესიოლოგიური პრობლემა კი არ არის. ეს არის ადამიანების პრობლემა, ეკლესიის წევრების პრობლემა. ანუ ქრისტიანობა კი არ არის პრობლემაში, ქრისტიანული ღირებულებები, არამედ უღირსი ქრისტიანები, თქვა. ასე კი ბატონო, ამ გაგებით ასე ლაპარაკი სწორი არის. Და მე კიდე ვიმეორებ, ეს არ არის 21 საუკუნის პრობლემა. ყოველთვის თანხმდება პრობლემა იყო ეს, რაც ეკლესია არსებობს, კიდული ეკლესია დედამიწაზე.
Amazi e la vorba. Așa că da, vedeți, scoate maze. Mă mindea, ce ne uțumim de sis, roli, rol zăbi sau brot, și cu ați lecol, să mă ieșe neva tura o dendidia, ce ne scoate neșe, da, mindea, romam, ce o dore. Am tema sunt dacă au și rebit. Bolo, atât le ulei obis manțel, să ai, nu știu, abhazitis omis, omidan mocole bule, în perioada mocole bule, mis hoatl să guesa obrot, de rol Amas cu at scuă momza de băci de bă istoriul raportul unagani chile bude stum sarat conda ce am chinat veste bira cât sîți cu at tuarda mama levan eu cu istoricul s-a mihmare bă răcei că bă patrășe nu s-a zgava că poetis poziția tu magalitat igulis cum bă adamianuri factori matlas adamianuri factori Adamian dacemulia, anu cum ești dacilebulia, da, eclesia guazilev sașualebas, vibzolot, sam șobulos, da, vrum ne bisat, da, mahla storet arnișna, mama leon, ma bzola crezisia. Da, roca sa nam argagi marđuja džer, amitom, am crezisul gomarobaș și imhope, vibzolis periodia, sa nam avata harda, sa nam reanimacija și har, crezisul periodia. Da, gadarcevia, nargadarcevia, hoesia, magra. Vorbim am cam un atacam și răgaz cu context sigzunul bada. Ne scu că arar istorie mitorom. Să le așchirat tot să se sau brumi cum eclesia ze creștianu baze dat cu atac cartolo și creștianu baga niște crizese. Absolut radilet anturi damu ki de bule ba su heda. Mi am așchi anu șeile bada mi arma eseti sit cu atac scolot mașchi tot să mas șeile ba arconez gagi bule arsi creștianu bisa. Da, să le așam tu haroa. Rogurșele va itcoi la paragii cos crizise, eclesiologiuri toalse, azricit, rogurș, mama Levan Magnișna, rodesac, rodesac, dres, ozdamerte sau guneș, zustat iseve, xnova, ta ganic teba, ta garda meulina, va hutis madli, saidum do se robaze, anul liturgia zeta cirvaze, rogurș se copilul sau guneș, iseve, soț hlače xnova, soț halih merti dres, ozdamerte sau guneș, rogurș pirul sau guneș. Trebuie să îi sevește ele, ba Cristeștă nu tiertoba, romne mas bzana, romne să amcaro succesulam de tcoen tânava. Da îi sevește ele, ba adamenat musulh merta nu tiertoba, dres, rogur cele boda pele pirul sau guneș. Anu arsobriva, tara peri arsesulila. Da perikit, rats metat guicirs, metat guehmare ba opalda metat cuen tânar. Ra crezisia sa erto sau bari. Anu titon aiam sitruist kma eclesia eclesiologiuri tvalsa zrisit. Aris crehelobis rangshi aqvandili, imtor es nishnaus mashiro gmertma migvatova. Mashiro desa chuen gvichirs, mashiro desa chuen ese igi problemebi vart. Mashin tundats mashiro desa chuen ragatsas ver khvtebit da ar gvesmis. Tundats mashiro desa chuen ai sekularuli samqaro agresiulat gvitevs da mashin migvatova gmertma. Amiton es titon azrobrivat, arsobrivat, arastori midgoma da imanishnebs imaze ro adamianebi samtsukharot Vererkovian, Cristianul Bisarși, este aliansa cu Harul. Homer Picrut, am avut drum, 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 tendenția garcolda, am ადამიანები drum, am avut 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 drum, am Romai, tău suple bărmi, ce trăsese, cu atât mai mare gândesc adevărat că au gătit. Să cum e mașia rom, ai șeile bat cu atât carpoliți gupi adamiane bise da avșdet, cu atât da carpoliți gupi tema. Romel Rebuli și Sahebat, Koila Saubros, da, Koila, Koila Ferat, on gazicis. Mă maxim de badubna și conferințe bimarte, bada, da, mă studenti Rovecovi Academie și Sari Othmus da Aticeli, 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 Othm
იქ ფილოსოფოსები, ღვთისმეტყველები და ფიზიკოსები იყვნენ მოწვეული, ეს ცნობილი კონფერენცია ყოველწლიურად იმართება. Და ერთი დღე იყო ფიზიკოსების, მეორე დღე ფილოსოფოსების და მესამე დღე იყო ღვთისმეტყველების. აკადემიკოსები, პროფესორები გამოდიან. ფიზიკოსებიცა და ფილოსოფოსებიც თეოლოგიურ საკითხებზე საუბრობდნენ. ეს ჩვეულებრივი ამბავია. Იმიტომ რომ ადამიანს გონია, რომ რელიგიური ცოდნა თანდაყოლილი აქვს, მას და ყველაფერი იცის. Და ყველაფერში ერკვევა. Ამას ძალიან ბევრი რამე უწყობს ხელს, სხვათაშორის ხელს უწყობს ასევე ის მითოლოგია ქრისტიანობის შესახებ, რომლის გავრცელებაში სამწუხაროდ ხშირად ჩვენც ვარ დამნაშავეები სასულიერო პირები, კი ვარ დამნაშავეები, როცა თუ სასულიერო პირმა არ იცის თვითონ და ეს შესაძლებელია ბუნებრივად, იმიტომ რომ როგორც სხვა ადამიანმა შეიძლება არ იცოდეს, ასევე სასულიერო პირმა შეიძლება რაიმე არ იცოდეს, არ ქონდეს შესაბამისი განათლება და სულიერი მზაობა, იმიტომ რომ მარტო ინტელექტუალური განათლება იქ არ შველის და თუ ესე მდგომარეობაშია, შეიძლება მან და მისმა თქვა სულიერმა შვილებმა რაღაც არასწორი გაავრცელონ. ყოველ შემთხვევაში ასე თუ ისეა, ბევრი მითები არსებობს ქრისტიანობის შესახებ და რატომღაც ისე ხდება, რომ ამ მითოლოგიას უფრო აგიტაცებენ ხოლმე, იმიტომ რომ იოლი გასაგებია. ნამდვილი ქრისტიანობა სხვა პასუხისმგებლობის წინაშე გაყენებს და რთულად მისაღები და გასაგებია. Da, ამიტომ არის ხოლმე ესეთი პრობლემები და მე ყოველას გონია რომ იცეს. Мама თეატრი თუ შეიძლება დაუბრუნდეთ თემას. Კი, რა შეიძლება? Патриархის ღვაწლთან დაკავშირებით. Უფალი გასწავლის სახარებაში თუ როგორ უნდა შევაფასოთ რაიმე მოვლენა. Ეს უნივერსალური კანონია, რითაც თქვათ და შესაძლებლობას იძლევა ნებისმიერი მოვლენის შეფასებისა, უფალი ესე ბრძანებს. ხე შეიცნობა იმ ნაყოფით, რომელსაც ის გამოიღებს. Და ჩვენ შევხედოთ, თქვათ, რა იყო ჩვენი ეკლესია მაშინ, როცა პატრიარქმა იგი ჩაიბარა, როგორც საჭეთყობრობელმა და რა გახდა გარკვეული პერიოდის მერე. Რა უფსკული არსებობდა მაშინდელ ეკლესიასა და ხალხს შორის, ერთ შორის, ინტელიგენცია შორის და როგორ ხდებოდა ამ უფსკულის ამოსება თანდათანობით. Патриархის, რა თქმა უნდა, აქ პატრიარქი ხშირად თავდაბლობით ბრძანებს ხოლმე, რომ მე არაფერ შუაში არა ვარ, მე ეს ღვთის მადლი აკეთებს ამას. Რა თქმა უნდა, ღვთის მადლი აკეთებს, თუმცა რადგან ეკლესიაში, ქრისტიანობაში ყველაფერი სინერგიული პრინციპით არის, ამიტომ რა თქმა უნდა, მისი როლი საკმაოდ დიდია. პატრიარქმა ერთხელ ესეთი რამე თქვა, რომელიც სიმბოლურად შეიძლება განვავრცოთ. Მე თუ ჩემ ღვაწლზეა საუბარიო, ჩემი ღვაწლში ყველაზე მეტად მე ვთვლიო, ყველაზე დიდ ღვაწლად მიმაჩნია შვიდგზის ლოცვებიო. Патриарх ძალიან ხშირად უყარს სიმბოლოებით საუბარი და შეიძლება ეს ნათქვამი ერთგვარად სიმბოლოდ იქნას აღქმული. Რა იყო შვიდგზის ლოცვების არსი და აზრი? ეს იყო პატრიარქის ცდელობა, რომ საქართველოს მთელი მოსახლეობა, მოსახლეობის გაერთიანება მომხდარიყო ქრისტეს გარშემო, ლოცვის საშუალებით. Და რა თქმა უნდა, ამ სულის ჩამდგმელი თავად პატრიარქია. Რომ მთელი ერი ერთლავანი ყოფილი. დიახ და აი ნახეთ როგორ მოხდა, მართლაც ესეა, დღევანდელ დღეს რო შევხედავთ, ხო? პატრიარქის ავტორიტეტისაც გულისხმობ, ეკლესიის ავტორიტეტსაც გულისხმობ. ჩვენი ხალხის ჩვენ ძალიან გუჭირს საერთოდ ერთობა ქართველებს, ესეთი ხასიათი გვაქვს, ცოტა ესე მეტად ამაყნივართ და ამბარტავანიც, მაგრამ არის ერთი რამ, რასაც ჩვენ რაც გვერთიანებს მართლაც ესე შეიძლება ითქვას, ეს არის ჩვენი იდენტობა, ქრისტიანობას გულისხმობ, ანუ ქრისტიანად აღვიქვავთ საკუთარ თავს, პატრიარქის შეურყეველი ავტორიტეტი და ეკლესია როგორც შეუხებელი ინსტიტუტი, რომელსაც არ გვინდა რაიმე ბიწი შეეხოს. Ანუ ფაქტობრივად ისასაც პატრიარქი ამბობს, ესა სიმბოლურად შვიდგზის ლოცვებს გულისხმობ, რეალურად მართლა ესეც მოხდა. Დღეს აი ამგვარად პოლიტიკურად თუ სოციალურად თუ რა ვიცი ყველანაირად დაქსაქსული საზოგადოება დღეს ჯერ კიდევ ინარჩუნებს ერთიანობის შესაძლებლობას პოტენციურათაც და ეს რეალურათაც იგრძნობა და ეს გამაერთიანებელი, ჩვენი გამაერთიანებელი არის კვლავ ეკლესია, მისი უწმინდესობის ავტორიტეტი. რაც შეეხება ავტორიტეტს, ჩვენთვის ეს ბოლო 9 წლის პერიოდი როგორც ცდილობდნენ მისი ავტორიტეტის შელახვას. Რა მეთოდებს აღარ ხმარობდნენ, ყოველად მიუღებელს უზნეოს, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა. მაგოდრე, ავტორიტეტი ეს ცალკე საუბრის თემა ამ შემთხვევაში. Მე მინდა ყურადღება გავამახვილო პატრიარქის ვიზიტზე რუსეთში, ანუ მისი როლი პოლიტიკურ პროცესებში. როდესაც
Rusetis Federatsiis prezidenti mas madlobas uxtis am vizitistvis da im rolistvis romelits gulisxmobs kartveli da rusieris megobruli utiertobis aghdgenis mtsdelobas. Ai amasen dakavshirebit ro gvitkhrat ra ras ai ra shedegebi moitana am mtsdelobam tkveni shepasebit ra sogodat ra roli aks asule სახელმწიფოებს შორის მეგობრული ურთიერთობის დამყარების თვალსაზრისით და რას ველით მომავალში ვთქვათ ჩვენ აი ამ თუნდაც ამ ვიზიტით იმ კეთილგანწყობით რაც პატრიარქს აქვს რუსეთის ფედერაციის პატრიარქისადმი და ეს ვთქვათ პოლიტიკურ პროცესებშიც ერთვება ეს აი რას ველით ამ ვიზიტისგან Nu e la politicul seara, la politicul șefa se baga la ketul. Cel se tia în șahvedris mere, principiul țării în sota droa, gasul, dar au un amuhtar, cum agram. Ar fi zale martui principii. Rodesat, mezubla se la parake, masa la parake, bi imena ze rumelic, masa e smizda, anda im saerto principe bze tanhte bitrat, ari saerto urive, pat, mișen twizda, mistuisas. Rodesat, ce unda saurec, sve saubrebit, da, kot America sve saubrebit, ce unde sa la parako tema, ragire buleba, esar democratia, adamenic uplebebi, da, se șemde, ho, tavis uplebe, da, se șemde. Esar isis ena, da, sakutreba, sakutrebis, kot, da, suluba, șemde. Esar isis tema, Romul tău să-mi dăsă ulet, să obrăbi. Într-o es mistuisat, dar ce mistuisat? Principiul și casa gebida misagebia. Răcește ba ruseț. Răte mazuna vela parac. Ruseț, rodesat, tcuat sursa ime. Ce mistuisat s-ar geblom unde ești tăvida o nebot tcuat. Sva gomarioba. Ce mistuisat s-ar geblom gomarioba. Mi-e vigo. Da tăsulu bistual s-a zresit metna glebat. Anu în temaze romelic ori vestuis, ce mistuisat da rusetistuisat. Casagibi, misagibi, da, ertnerat zurpasia. Atunci, asta ar fi sarto sarcumnoibra, sarto sarcumnoibra, martfonul diploma. Când am gândit dinare, tu ce un diplomat, eu recut că gândul hilap, ce un patriarchis, tu cuat gamonat, cum am zis, da, tu cuat mistelobas, tu cuat rusetan, absolut, tu cuat soria diplomatului tval, s-a zresit, mi-a obrom, martfonul diploma, tanabrat zurpasia, rugurt cartuali adamiani satus, este rusi satus, rigiti adamiani satus, da, e ca rigiti adamiani, pusă în șergeba, heli supleba, s-a șemdec, biuhedavat, tu cuat, heli supleba, și un copil adamiani, bisgarcul, ambiție, bisagan, tu cuat, Adamene, adamene, ceva, hosori. Amitom, diplomatii uritual s-a zrisit. S-ar fi absoluturat țor. Eser, teha. S-ar tot trebui să și la tarihul meu, da, și calculul cu at politicuri, cu at lozunghe bitschore, bat cu at ai magalitat tres modașiet cu at tu rusesul lanțat. Chipa ta, nu, șeile bese gala, că tot magrab. Ce tu se ha ca să gebiat cu atât de sâț rusețe sau bro progurți imperiaze romul mat ocupația muahtina tunța am cutrit cei leba sau bari magram es politic o să bisac mi am magram am și un truvaș am și un truvaș tu patriarchis da stelobas ca nu hitav progurți diplomatiu cu atât ragat nabis absolut urat sori am tot sori dimenaze la parakeba ce am citiluit mezobas raenat nistui Casagebia, da, zvirpasia, tanabrat, es fenomen cristianov, როგორც მისთვის ისე ჩვენთვისაც, რომ ამაში მხოლოდ დადებითი შეიძლება და იმედის მომცემი დავინახოთ. Tu შეიძლება რომ გვითხრათ პატრიარქის აი თქვენ ისტორიულად ვთქვათ რაღაცა კონკრეტული რეზიუმე ესეთი მოკლე რო გააკეთოთ ასე ვთქვათ ну ქრონოლოგიურად მნიშვნელოვან ფაქტებზე რო გვესაუბროთ იგივე 90-იან წლებიდან მოყოლებული პატრიარქის ღვაწლთან დაკავშირებით ძალიან ლაკონურად და შემდეგ გადავიდეთ წინა საარჩევნო პერიოდზე ანუ ბოლო მოწვევის პარლამენტის არჩევნებამდე ერთი წლით ადრე დაიწყო ეს პროპაგანდა და პატრიარქის როლზე აი ამ პროცესებში, მაგრამ მანამდე თუ შეიძლება რომ გითხრათ პატრიარქის ღვაწლზე 90-იან წლებიდან მოყოლებული რა შეიძლება ლაკონურად. Რა თქმა უნდა, მაპატეთ სანამ საუბარს დაიწყებდეთ, სრულიად მოსახლეობა მეცეს თუ რამდენად დიდი როლი აქვს პატრიარქს ჩვენს ცხოვრებაში, თითოეული მოქალაქის, თითოეული ქრისტიანის და არა მხოლოდ თუმცა თქვენ რო გითხრათ ამ ყველაფერზე რომ როგორც სასულიერო პირმა და ამას მოაშველოთ ისტორიული ფაქტებიც. Კიდევ ერთხელ შეხსენების მიზნით. Პატრიარქს ურთულეს ეპოქაში უწევდა მოღვაწეობა, გარდამტეხ შეიძლება ითქვას ეპოქებში.
იგივე საბჭოთა კავშირის პერიოდი, ურთულეს პერიოდი, ამ პერიოდში მოგესწრო 1973-დან დაიჩაიბარა ჩვენ ეკლესიამ. Მერე საბჭოთაში ეს რღვევის პერიოდი, გარდამავალი პერიოდი, ომების პერიოდი, სამომავლო ომის პერიოდი, სამომავლო არის უკაცრავად სამოქალაქო ომის პერიოდი. Ეს არის ურთულესი წინააღმდეგობებით აღსავს ეპოქა არის და მართლაც თუ რაღაც ატარა ეს ეკლესია შეიძლება ითქვას ჩემმა პატრიარქმა ურთულეს გზაზე და გამოიყვანა ეს სამშვიდობოზე შეიძლება ითქვას ამ ურთულესი პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი რაც მარტო არა მარტო ეს მაგრამ ამ ფაქტით ასაც მე ხალ მე შევეხო ნამდვილად ჩვენს პატრიარქს საქართველოს 60 კულ ეკლესიის ისტორიაში მართლა დიდი ადგილი დაუკვირდება ისტორიულ კონტექსტთან გამოსახელ საუბრ ხარ თქმა უნდა ამ შემთხვევაში ეს არის 90-იანი წლების 90 წელი 1990 წელი როდესაც მისი დაუღალავი შრომის და ესე ვთქვათ როგორც სამეცნიერო ასევე სულიერი ძალისხმევის წყალობით იქნა საერთაშორისო დონეზე მართლმადებურ სამყაროში ჩვენ ეკლესია აღიარებული როგორც ავტოკეფალურ ეკლესიად ასევე საპატრიარქო ღირსების მქონე ეკლესია. მანამდე კი იყო ისტორიულ კონტექსში, მაგრამ ეს ყველაფერი, მაგრამ 1917 წელს აღადგინა კილიონ კათალიკოსმა და მოავტოკეფალია, მაგრამ ამ ავტოკეფალიას არავინ არ ცნობდა 1990 წლებამდე, წლამდე სამწუხაროდ. და აი კათალიკოს პატრიარქ ილია მეორეს დამსახურება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რომელიც ნამდვილად შევა ისტორიაში შესული არ იყო ისტორიაში არის ის რომ მან მისი ძალისხმევით მოხდა სწორედ რომ ეს მოციქულებრივი ეკლესია სამოციქულო ეკლესია რომელიც მოციქულება იქადაგეს ამ ტერიტორიაზე და დააფუძნეს ეს ეკლესია საერთაშორისო მასშტაბით მსოფლიო მართლმადიდებლურ სამყაროში აღიარებული იქნა ერთი სხვივ როგორც ავტოკეფალური ეკლესია და თვითმყოფად ეკლესია და მეორე სხვივ საპატრიარქო ღირსების მქონე ეკლესია. ესეც მნიშვნელოვანი, რადგან სულ 9 არის ამგვარი მსოფლიოში საპატრიარქო ღირსების მქონე ეკლესია. მაბატით უნდა გაგაწყვეტინოთ ზარია ეთერში სამწუხაროდ დაახლოებით 20 წუთია რაც ამას მემანიშნებენ, მაგრამ ვერ გაგაწყვეტინეთ საუბარი. დიახ, თუ შეიძლება ეთერში შემოვშვით რესპონდენტი. მოგესალმებით. დიახ, თქვენ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გენაცალე. დღევანდელ დღეს გილოცავს мама თეოდორე, мама ლევა, გილოცავს თუ ყველას. უღმესი მადლობა, რომ დღეს მოიწვიეთ мама თეოდორე. მაგის გაგონება, აი დიდი მადლობა, რომ მოიწვიეთ და ასე ცენებზე გვესაუბრება. ესა мама თეოდორი არის დღევანდელი თანამედროვეობის იოანე ოქროპირი. ეს მარტო ჩემი მოსაზრება არ გახლავს. მე ჩემი აი და ვინც უსმენს, ვინც უყურებს, ვინც ისმენს მაგის მადლიან სიტყვას. მეორე იოანე ოქროპირი, აი კიდე გიმეორებ. უღმესი მადლობა და ხშირად მოიწვიეთ ხოლმე, ძალიან გთხოვს. მამაო, მე თქვენი მრევლი ვარ, მამაო, ეხლა ხშირად არ დავდივარ. მამაო, გეხეთებით, ნუ გამძახავთ, რომ ხშირად არ დავდივარ. ძალიან გთხოვს, ერთი მომენტად რომ არ თავენ ტელევიზიას, კიდე ძალიან შეწუხებული ვარ და აღარ მიყურებ, მე უძულურობის გამო. მადლობთ ქალბატონო ზარისთვის, უღმესი მადლობა ამ დამოკიდებულებისთვის. დიახ, თუ შეიძლება რომ განაგზოთ თემა. ეს დამოკიდებულება იყო мама თეოდორეს ადმინ ჩვენ სხვა თემაზე საუბრობთ. დიახ, და ეს ორი ფაქტორი, იმიტომ ესე ვთქვათ, მარტო ეს ორი ფაქტორიც კი, რა თქმა უნდა, ჩვენს პატრიარქს აყენებს ისტორიულ პიროვნებად. გადავდეთ ბოლო წლების პარლამენტის წინასაარჩევნო პერიოდზე. ყველას მოგვეხსენება ეს არაერთგზის განხილულა ეს თემა თუ რა მდგომარეობა იყო პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური ქვეყანაში ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ნათლად დავინახეთ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში და ასევე კარგად ვიცით თუ რამდენად მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა პატრიარქმა ამ პროცესებში ერი გაერთიანა სულიერად და ჩვენ გვახსოვს ისეთი ფაქტებიც არჩევნებამდე სულ რამდენიმე დღით ადრე ყველა სასულიერო პირმა თავის ეპარქიაში მოილოცა და მრევლი აკურთხა და რაღაცა კონკრეტული რაციონალური გადაწყვეტილებისკენ მოუწოდა. ანუ ის ფაქტი მეტყველებს იმაზე, რომ სასულიერო პირების როლი პოლიტიკაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. უკაცრავად
Da, tu ce le baro, am tu mai să goi sau brot. Roguri o este în așa arșenă perioadă. Roguri o mocala care vist cu enda mi da moci de buleva. Da, e soga des procese. Ai ișviatia, nu te scoi aneși, ai mzgausat, e sulovani, hdeba, cu anis, titcmi scola mocala care. Am aici procese, rogur gaier, cu tavisavat, cu anis mihel, tamași monetele obas. Rogur mohta e scola pe ele. Da, tavisavat, eclesia, mesulat sarnahare, psom, eclesia, da, asta e politică, pot să-și ceartuli ea. E sara e norma eclesiei, azi nu e pe sedan. Cum se adgeba, auțile blocă, e sara e norma lor, cum are o bag, e sara e arasolit, am o idee cu leba, s-o gata, tun țara. Acum unda, eclesiei funcția soare. Eclesiei funcția are, ai oleze, acum te poli funcția are, sunt mamă să dus, tun ați am cu eclesiei, mă cala că e bisulierat. Atât zeciuri măcala care oba, da imi cu dron, da tu SST iknebiel mașin, acau, mitier, măcala care eps, șeule belierom uzneu chelus palic audis. Anus es șeule bai tcoa axioma. Să câte n-am gămnare, tu eclesia, ai am irvelat misias verasuleps, da acau mitier măcala care bi, soiet verarian șemzade boli zeci uri măcala care obișnuiș, amitom ați așa cum probleme biholme rezolvat erșit da erșit, anu titon tăuista eglesia rom politica și ereva tu es ereva, bă unda se salsa că darce cu ar copi la marcionem zeci uri se mi da gîtrat, magram tu es anguarit enunțe bir o salge usasulor bine bismuchrida, es normi din gada cuvaris. Ce am mesis cu indiam o de vulva, magram ac este detalsat agnishna vrom, cum dek cu at analize este obliot gaga, tot am urcat este. Anu იყო საუბარი კულუარებში იმაზე და ეს ბევრმა იცის რომ სამწუხაროდ მე არ მინდა დღეს დღესასწაულია განსაკუთრებით მითხრა სასულიერო პირების წინ ზივარ და მე უბრალოდ ჩემს მოვალეობას ვასრულებ ჟურნალისტურს საუბარი იყო იმაზე და სხვათაშორის მეც შევსწრები ვარ კონკრეტულ იუბილეს სადაც გური სასულიერო პირი საუბრობს ხმამაღლა საჯაროდ იქ იყვნენ თანამდებობის პირებიც საუბრობს იმაზე კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიაზე რომ ისინი ვერ მოვლენ ხელის უფლებაში და ასე შემდეგ ასე შემდეგ იქ იყო საუბარი იმაზე რომ ეს კონკრეტული სასულიერო პირი მე მოპატიეთ სამწუხარო ფაქტია ეს მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა რომ მოისყიდეს იქ კონკრეტულმა პოლიტიკურმა მოძრაობამ არ ვაკონკრეტებ თუმცა ალბათ ყველაფერი ნათელია იყო თუ არა ეს ხდებოდა თუ არა ეს ალბათ ახან აუ ხდებოდა ამიტომ ვიზახრებ ეს არანორმალური პროცესი არის ზოგადად ეკლესია ეკლესიის თქვენ თუ ხსმენიათ ამის შესახებ ეს დამოკიდებულება ეს ერთი თემაა მაგრამ აი ეს კონკრეტული მაგალითები თუ შეგიძლიათ რომ ამაზე ღიად გვესაუბროთ კონკრეტული სახელების და სახელების გარკვევა. Არა, კონკრეტული სახელების არ მოვლენაზე მოგვსაუბარი. მოვლენა, მოვლენა, ასეთი როცა ეკლესია, ეკლესიური საეკლესიო პირები პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობენ, ეს ეს ანომალური პროცესი არის. ეს ერთი მხრივ, მაგრამ ეხა ეს ერთი მხარე არის ამის, მაგრამ ეხა მეორე მომენტი არის. Ოდესაც საქართველოს, ასე ვთქვათ, და სახელმწიფოებრივად სადაც ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი მრევლი ცხოვრობს, ჩვენი სამწყსო არის, ჩვენი მოყვასი არის, ხო ეს შობლები იქნება, შვილები თუ მეგობრები თუ ნათესავები თუ ჩვენი თანამოქალაქები, მოყვასი ელემენტარულად, თუმცა ამ სივრცეს ემოკრეო საშიშროება. Ოდესაც პოლიტიკოსები ვერ პოლიტიკოსობენ და ქვეყანა მიყავთ უფსკოლისკენ. Ეს ვითარებაც ხო შეიძლება იყოს და ჩვენს ქვეყნის ისტორიაში, ისტორიულად ეს ეგეთ იწოდები არსებობდა, ხადია. Машинаც მაშინ, სწორედ მაშინ ერთვებოდნენ სასულიერო პირები, იგივე დიპლომატიაშიც, იგივე საბრძოლო მოქმედებებში, თქვენ წარმოგიდგენთ, ეს ჩვენს ისტორიაში არსებს ამგვარი ფაქტები და მათ შორის, უკაცრავად, მათ შორის მართლმადიდებლურ, ასე ვთქვათ, ქვეყანას უპირისპირდებოდნენ, მაშინდელ ბიზანტიას. Ასე რომ ეს პოზიცია, რომ ეს რუსეთი მართლმადიდებლური ქვეყანაა და როგორ შეიძლება მართლმადიდებლური ქვეყანა დაუპირისპირდეს და როგორ შეიძლება მტრად აღიქვას, არა, შეიძლება, რუსეთი შეიძლება ტერი იყოს, თუ კი ის აგრესიას განახორციელებს ჩვენზე. Ისევე როგორც ბიზანტია მართლმადიდებლური ქვეყანა იყო, მაგრამ თუ ის ესხმოდა თავს ჩვენს ქვეყანას, ის ტერი იყო და მათ შორის სასულიერო პირებიც
უწევდნენ წინააღმდეგობას. ეს ისტორიული ფაქტია სხვაშორის. ამიტომ ზოგადად არანორმალური არის სასწავლო პირები რაღაცნაირად დიპლომატიაში მონაწილეობენ, პოლიტიკურ პროცესებში, მაგრამ უცაც ექსტრაორდინარ სიტუაცია, უცა პოლიტიკოსები ვერ პოლიტიკოსობენ, თუნდაც ბიზანტიის მმართველობაში გიორგი პირველმა პირველი გამოიქცა და მიატოვა მთელი ჯარი და მთელი ქვეყანა და იძულებული გახდა ეპისკოპოსები რომ ჯარს შეპატრონა და დაეცვა ქვეყანა თქვა. დაახლოებით იგივე არის. პატრიარქი რომ ეწევა დიპლომატიურ მოღვაწეობას ამგაგებით. ეს ის არანორმალური არის. მაგრამ ეს არის იმ ქვეყნის რეალობიდან გამომდინარე, სადაც პოლიტიკოსები და პოლიტიკოსობენ, შეიძლება ითქვას. აი ეს იგივე არის. მაგრამ თავზე იღებენ ამას უსწრებო. თუ იგივე მოყვას სიყვარულის საყურებაა ეს იგივე. შეიძლება ამ კუთხით შეფასდეს. შეიძლება, მაგრამ როდესაც არჩევნებს ეხება საქმე, როდესაც როდესაც არჩევნების აერთიანებს ერთ ამგაგებით პოლიტიკური გაწოდების მიღებაში ამგაგებით იქ არ შეიძლება უხეშად ჩაერიოს სასულიერო პირი და თავის სიმპათიები და ანეპრები დააფიქსიროს. ამაზეც ეკლესიამ თავისი გაწოდება სინოდალური გაწოდება განაჩინა რომ არ შეიძლება სასულიერო პირი ამბიონიდან გადაგებდეს. ეს არის ეკლესიის პრინციპული პოზიცია და დააფიქსირა არჩევნებამდე ეკლესიამ, ჩვენმა ეკლესიამ სინოდალური გაწოდებიდან გამომდინარე. დააფიქსირა ეს, მაგრამ ნუ თქვენ თქვის არ იყოს. არსებობდნენ ერთეული სასულიერო პირები, რომლებიც თავის სიმპათიას თუ ანტიპათიას ეს მოქთამული მდგომარეობა იყო თუ პირადი ამბიციები ანგარიშის მდგომარეობა იყო. ეს მოქთამული. მე ხوار ვიცი, მე ეს არც სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელი არ ვარ, მე ამისი ვერც დაასწორებამ შემიძლია ვერც უარყოფა. უბრალოდ ფაქტი რომ ამგვარი ასე ვთქვათ განცხადებები იყო, რა თქმა უნდა იყო. ცხადია, მაგრამ კიდევ ამგვარი განცხადებები თავის მხრივ ეწინა ამდეგება ეკლესიის ბუნებას და არასწორი არის. აი ეს მინდა თქვა. გასაგებია, სხვადასხვაშორის მე მინდა დაღმინიშნა აი პოლიტიკურ პროცესებში ჩართვის კუთხით ზუგდიდში მამა გიორგი ჯგუშია, რომელიც არის მაცხოვრის კარის ეკლესიის წინამძღვარი, მისი როლი ესე უნებროდ გამოხსენდა ეს საკითხი, თუ როგორ ცდილობდა ის ჩვენს გაერთიანებას ზუგდიდში, როგორ ცდილობდა მოსახლეობის დამშვიდებას, ვითარების გაძავებას. Da, შეიძლება ითქვას, რომ ის როგორც სასულიერო პირი, ასევე საერთოც იყო ერთდროულად, ის ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ მაქსიმალურად სტაბილური სიტუაცია ყოფილიყო. მე მინდა კიდევ საზოგადოებრივ პროცესებში სასულიერო პირების ჩართულობის თვალსაზრისით, სასულიერო პირები დაკავებულები არიან, ვთქვათ, იგივე სამეცნიერო ნამუშევრებს, სამეცნიერო თემებზე მუშაობის კუთხით. თქვა იგივე მამა გიორგის გუშე ეს შემიძლია ვთქვა, რომელიც 10 წელია უკვე რაც თარგმანს აკეთებს ძალიან საინტერესო თემაზე, მწერების, ფრინველების რაღაცა სპეციფიურ და უნიკალურ თვისებებთან დაკავშირებით. აი მე მაინტერესებს ხელშეწყობა როგორ ხდება ამ პროცესების საპატრიარქოს მხრიდან. როგორ შეიძლება ვთქვათ გამოიცეს ეს კონკრეტული წიგნი? არ შეიძლება ვთქვათ რომ ეს რაღაცა ცალკე საუბრის თემაა, უშუალოდ უკავშირდება ამ თემას, ანუ სასულიერო პირის როლი საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მსგავსი თარგმანი ვთქვათ საქართველოში არ არსებობს, ამიტომ როგორ შეიძლება ვთქვათ ეს ძალიან გული შემდგა, როგორ შეიძლება ეს წიგნი გამოიცეს, რომ იხილოს საქართველოს მოსახლეობა? ეს არის ძალიან საინტერესო თარგმანი არაერთი სამეცნიერო ნაშრომის რუსული ლიტერატურიდან. აი კითხვაზე რომ გავცეთ პასუხი, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია როგორ ხდება? მე კითხვაზე პასუხს ვერ გაქცემ, ხა სასულიერო პირს შეიძლება ქონდეს თქვათ თავისი რაღაც ინტერესის სფერო გარკვეულად, შეიძლება ზოგს მუსიკა უყვარდეს, ზოგს რაღაც თქვათ ბიოლოგიით გატაცებული იყოს და ასე შემდეგ, ეს სასულიერო პირს არ ეკძალება და მას თუ სურს თქვათ რაღაც. მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ბევრზე მეტ სამ აკეთებენ ვიდრე თქვენ კონკრეტულად სპეციალისტები. ეკლესიის ისტორია მიცის, ეკლესიის ისტორია გვაწლის უამრავ ფაქტს, როდესაც სასულიერო პირები პარალელურად იყვნენ დიდი მეცნიერები და დიდი როლი აქვს შესრულებული თქვათ მედიცინაში და სხვადასხვა კუთხით მეცნიერებაში და ასე შემდეგ. უბრალოდ ეს არ არის მთავარი სასულიერო პირისათვის. სასულიერო პირისათვის მთავარი არის თავად იპოვოს გულში გზა მისასვლელი ქრისტესკენ და თავის მრევლსაც აჩვენოს ეს გზა. თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია მამა თეოდორე ალბათ ის რომ აი მსგავსი ტიპის საქმეზე მუშაობს. ის ვერ დაგეთახმებით ის ნაკლებ მნიშვნელოვანია ზუსტად იმიტომ რომ სასულიერო პირი თუ მთავარ საქმეს არ აკეთებს, რასაც ქრისტესაკენ სწავლობს და დაკვალვა გვია, მაშინ ეს ყველაფერი
Mi ar mi-a subiectul obișnuit, ce-am mărturisit, mă gram. Mreul mai ții, si si rogoria, rogoria, si mozgoare. Da, mama Gheorghe, mama Gheorghe, mama Gheorghe, chiar să zogă de tot. Nu, sasul europei, italian, sasul sasul europei, aherheb, si mesrom, tau isak mesec, srupa sunt adem sau huros, da, am avut drumul. Am azi arabi nardau, subrelot. Și roța sasul european ze tcuat. Și eleva misionarul tval sazrisit este ca interesul eu pot să-mi tcuat. Igive secularul sazugadoib, secularul ma sazugadoibam daina host tcuat. Anu secularul sazugadoib este atunci gasa gebenea ze sau grup. Sam și-am tcuat și mod zgoare dacă la asta cu la vihavi, eu rocos Paul Emot Sculub Zanevs. Am cutrit misionarul tval sazrisit, atunci unda și eleva i-a pus da de bita ceai tvalus. Dar i se unda i-a tcuat mai într-un, mă rog, mama leva în zana, eclesis, ertadirti, ertadirti. Da, un tabresi da, nici nu le vesaris, tabat gai cu alus, gza, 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 Ragaz Karkoulat, Chen Sazugadeuba și Arsebuli, Ragaz Tan Sicareli Amuavso, Sasul European Amuavses, Megulis Bob, Chen Sakartuloși, Tepiciti Ashgara, Ararsebob Sanci, Anasahit Arsebob, Samokalko Sazugadeuba, Samokalko Sazugadeuba și Gulis Hmob, Sazugadeuba, Romelis. Ilia Ciaucevadis, idee bitare, gamșualului, Ilia Romelic, Erdrulatico, Eris Sulieri, mama stumsa is masasul roțo de Varconia, da, Ugurginome, pe stumsa is Helisupali Arcopila, Anuis Sairo, da, Sasulioro, Oriuem Hare, Saertianem, da, Sakutartavši, Anuis Zustat Rogurz Guli, Isei, Oeclesis, da, Eris, Cioen Ierisa. Dar odesat, nu, Cioen Bokalit, Ilia Gasagebe, da, mitom, Cioen Ragasnerat, Helisheușalet, Nambul s-a mocat cu sazoga de pisci, am o calibă bazda. Amitom, esivce țarielia. Dar odesat, eclesia, zonos, intuițiura, tis, amitom, sasul european e bisci chartuloba, e cu ara politica și chartuloba. Aramet s-a daina, că strom, ce e ner saptche mucreba, e zneobistul asta, zice, teritoriul e bicargeba, da se știm de care. Mama te-a dorit, mama te-a dorit, ce e zalien, ce e drog ceva, da, ide ori zalien, nici nu l-au întemagat, ca în sahilole. Am și tu aici, mi ar și mizile, ar și veho, im Nobel acția, strumeli, ola sui, zalien, nu se amau noi, o, im Nobel, s-a zucat o, bes, LGBT acția, da, am zis, bevri, itcoa, magram, Semis tema gadauțoite rom es ușualo de heba LGBT acțiis sapirispiro acțiis gamartua sasul europirobis gan sazogadobis garkolma natselma imtavitve rogurt ideea chatvala arasorad realurat ra iqo ik mizeze da ra roli khodat sasul europirobs aim konkretul tvkat procesebshi manda sasul europirobis tvkat aktivroba Sustati give mizezi o gampi robebuli, ra mizezita, sasul europirebi aktivurob den arčevne bande, sustati give mizezebit, taina hez sasul europirema igzine sashishroebam, tlianate risatuist. Tu ești sofhodoloba, gabaton de bas, sashishroeba, cioeni șuile bisatuist, romulebi ce saba misat ahiz de bien, tu sasul europireb zguax, gamut stileba, tu ra mzimeșe de gimuax. Sofhedolobas, isat sofhedolobas, cu atât rogori sari, cu atât rom, ai esatuis, kada hrata, codova, normat ceai, tu alus, dar rasașirobe mukreba, kada tehi sa sakšim baușeps, dar mi domes, rogor sašišroe bahikva, da, vati mhridani, ko suruili, da, cu atât mečem tauzovam bob, rom, da, e fixirebina pozicija, rom, es arari, sorry, arari, misahebi, da, arari norma. Ma, da, hoši, ili bodo, cu atât, Sați în am de gotip is propagandistul Iram Ganhorțelebul, o să te spapormit. Argamartul o indres, argamartul o ragață. Magazin Max Pasuhi. Rodesas, tu ai am kit hosov, am kit hosov, am gadamu sahedidan, rodesas, tu ai o ragață, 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 tu
agresia ar opila sasul europirebidan. Is ori sasul europiri, romelis, kada scuiteți, so, damna șaveni arian, e kragat, arit kvat, așkarat, sasul europiri, satușo, neuhebeli sakcieli. Magrači e heba agresia, so, gurt sasteti, agresia e ora sasul europirebidan. Mizani rai, ai șegit, tu când rogan, ma patie, trogat, rotinat. Mizani rai, ai LGBT, sazuga dubis, sapi respiro acții, gagetubis. Sasul european, tam hridan. Tu ik samokala copire bilne, șekre bilne, ovara udimezro, samokala copire bilne, șekre bilne. Da, șem de gama si urtnen, sasul european, stumce sa obari coimazac rom, isko sasul european, inițiativa da. Rugul sa nu copil, rai, omizani, realurat, ai msa pe respiro acțiis. Contracția, romulis, se tocă constituția, atganti rebuliar, e vorba de matișe grebat, a sebe contracția, schom. Magram mizani, o să-mi trăiesc și rații, o ceapi crebule. Nu e picrop, ca și eba, mama te obiul ardamita. Nu e picrop, mizans. Mizans, vei mi-o axiet. Sam suharot, imga gebitrom. Imga gebitrom, mizani. Mă picop, arasoret, tasahuli, momente bi, o axerceul, arasoreta, arasoret, dacă gimili momente bi, o, de a mă zgamoiți, ai srom, pirul la tuxlis, gamalova, și ești mijolovan, ești oaș oris, ai am acții și emdgom, rating e psihic, ustis gamalova, și eclesia, da, batele că s-a tot, eti, oltis liderul, da, utmoc, da, utmoc, da, pot să-mi dai, o, igive, reha bolocul e bi și degat, es ratingi pirvelat vimeore poțilis gamalobashi gaut olda charis charis autoritets anu fakti ro mizani iqo rom dagvetsva ese tvkat mosakhleoba da mreuli am amgvari propagandisgan tvkat magram tvkat am akcies LGBT sazogadobis akcies srulet chvida chavlo da garqopili iqo raime incidenti ikneb gaghizeniba gamoiqas khots am tvkat sapirispirotebis akcia Am Teodore, mi-ți spune, mi-a ocupat doar amacția asta, mi-a spus, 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 mi-a შეიძლებოდა, გა თქმა უნდა, პროტესტი, კონტრაქციაც შეიძლებოდა, უბრალოდ, ეს უნდა ყოფილიყო მშვიდობიან ფორმებში. Არ გამოვიდა ფაქტია შვიდობიანი ფორმები. Არ გამოვიდა ეს ორი სასულური პირი იყო თუ ის მასა გავეშებული თუ რა როგორც იყო ეს რომელიც უკონტროლო უკონტროლო გახდა ეს ფაქტი რომ ეს უკონტროლო სიტუაცია მივიდა. Ჩვენ სულ რაღაც ორი წუთი გრძება და მე მინდა ჩვენი გადაცემის დასასრულს შევეხო სანდრო გირგლიანის დაუპვის თემას, მკვლელობის თემას, როდესაც მისი დედა ქალბატონი ირინა ენუქიძე თავის მოძღვარს Decanos Grigol Gogichacis, ola detals uqveboda im brzoulis procesebtan dakavshirebit, rotsas is tsdilobda simartlis dadgenas da gasajaroebas. Me am shemtkhovashi es rato aghnishna es tema. Decanos Grigolis roli, anu man rogoria am shemtkhovashi, man gasajaroa kalbotno Irinas daupis shemdeg titon miigo usholad monatsileba uprosto dainteresda მისი დაღუპვის, შემდგომ რეალური მიზეზი თუ რა იყო მისი დაღუპვის. Ეგ საუბარი იყო პანკრეასის სიმსივნეზე, თუმცა დეკანოზი გრიგოლი არ დაყავულდა აი ამ დიაგნოზს, ასე ვთქვათ, უხეში ტერმინი ამაპატიეთ, და ამიტომ მან მიმართა სამედიცინო ექსპერტიზას და გაარკვია რეალურად თუ რა იყო და მათ დაუდასტურეს, რომ არ შეიძლებოდა, რომ ესე სწრაფად პანკრეასის სიმსივნეს გამოეწვია ეს შედეგი. Ეს დეკანოზმა გაასაჯაროა, ანუ თავისი სიტყვა თქვა, ერთგვარად ხმამაღალი განცხადებებიც იყო მისი როგორც სასულიერო პირისგან, რომ აი პოლიტიკური ფიგურები არიან ამაში დამნაშავე და რომ ამაზე ქალბატონ ირინას ჰქონდა საუბარი. Აი მე რა მინდა თქვენ კითხოთ, სულ რამდენიმე წამირჩება გადაცემის დასრულებამდე. Ასეთ პროცესებში, თქვათ, მსგავსი, აი არის ალბათ ბევრი ფაქტი, როდესაც არ
გასაჯაროვ დება მსგავსი პრობლემები. Როგორია სასულიერო პირის როლი? Ამ დროს აი მესმის რომ სულიერი მამა რჩევა დარიგებებს აძლევს, მაგრამ რა ხდება ამ დროს? Თქვათ პრობლემის გადაჭრის პროცესში იღებს თუ არა მონაწილეობას რაიმე ფორმით, თქვათ როგორც მამა დეკანოზმა ეს გააკეთა თავისი განცხადებებით. Mama Grigolis roli mand aravars sakmis kurshe, magam eti rame udao, rodesats tvkat iseti uznaoba khteba da boroteba chvens patara kveqanashi, rogorc Sandros iseti tsamebit mokdineba iqo. Albat tlianat erzdabers mashi ro amoigo khma, gatselebit naklebi problemebi sheiknoboda da naklebi boroteba mokhteboda. Chven ertoba gvaklia tlianat ერშიც, ბერშიც და ამერთობის დეფიციტი ქმნის მერე აი ამ წარმოშობს აი ამ ბოროტებებს, ბოროტებების თელ კასკადს, როცა იგი დაუსჯელად გზნობს საკუთარ თავს. Რაღაც დროს ჩვენ გამოფხიზლით და ერთად დავდექით, თქვათ, როცა ეს მრავალი სხვა უზნეობა გასაჯაროვდა და ხა მე არ ვიცი რა შეიძლება თუ მართლაც ესეა როგორც თქვენ დანო თუ სასულიერო პირის გამოსაყოლებელი უნდა იყოს ეს ამას ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელს საფრთხეს უფრო აკონტროლოდ მინდოდა უღრმესი მადლობა რომ გვისმინეთ და გვიყურეთ ჩვენ გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე სოციალური ასპექტი პარასკევს კვლავ 13 საათსა და 20 წუთზე დაბრუნდება მე ვარ ჟურნალისტი ლიკა ქვარცხავა და მომავალ გადაცემებში საზოგადოებაში არსებული პრობლემების შესახებ ვეცდები რომ კვლავ გესაუბროთ მადლობა, მადლობ სტუმრობისთვის.